რა ყლეობა გისვია ხვედელიძე, გაპიდარასტდი? არა შეჩემა. ცაცას გამოგზავნილი ნიგვზიანები ვჭამე და დამაყარა რა სახეზე. ეს შველისო. მგონი მაგრა მივქარე რომ გაგახმოვანე რა. ნიგვზიანი არა, ხორკლიანი. აბა რა ვჭამე, კი დამაყარა და. მოკლედ ეხლა ეგ ყლეობები მოიშორე და 30 ივნისს რო შტანგაგოლის ჩვენებები მთავრდება კინოსახლში, ეგ გააგებინე ხალხს. შეძლებ? წელი მიტრაკებს, ნაოჭები მიჩნდება, კონტრაქტი სეზონის ბოლოს მიმთავრდება, ამიტომ ვიფიქრე, როცა გამაჯმევინებენ, შოუ ბიზნესში წავიდე მეთქი და ხო ხვდები რაც არის საჭირო. შენ ხო არ ძენძავ ბიჭო, რას მეუბნები ეხლა რომ 22-30 ივნისის შტანგაგოლი ორის ბილეთების ყიდვა რო სასწრაფოა, იმიტომ რომ მერე კინოში აღარ გავა, მაგის თქმას სახეზე ყლეობების სმა და გეი დვიჟენია ჭირდება? ეხლა მთლად ეგეთ პონტში არა. არა რაღაც პონტში კი. მართალი ყოფილა ჭიჭიკო გოგოლი. ყლე ხარ ხვედელიძე.